მუცო, რომლებიც იყვნენ რამოდენიმე ჯერ ჩვენი გადაცემის სტუმრები და აი დღესაც გვესტუმრნენ. მოგესალმებით, უკვე პირდაპირ ეთერში ვართ. ცოტა ხმამაღლა ვისაუბროთ, რაც თორე ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან. რაც შეიძლება ახლოს, რათა თქვენი ხმა გავიგოთ. Моклет როგორ ვართ? Როგორ განწყობაზე ვიმყოფებით? Да, რაღაცა სიახლებით გვესტუმრეთ, როგორც მივხვდი, ხო? კი, გუშინ წინ ჩამოვედით პოლონეთიდან. აი ესეთი გასტროლი ვქონდა, რომელმაც ძალიან წარმატებით ჩაიარა კალაკ ვარშავაში. ცეკვის ანსამბლთან ერთად ვიყავით, დაისთან ერთად. Ну, მადლობა ანსამბლს მაგის ხელმძღვანელს, რომელიც მეშვეობითაც წავედით და ну, მუშაობთ ახალ დისკზე, მუშაობთ ახალ სიმღერებზე და ერთ-ერთი სიმღერა დღეს მივიტანეთ. ძალიან კარგი, ამ სიმღერას მოისმენს ჩვენი მსმენელი, თქვენი მსმენელი, შეაფასებს და შეიყვარებს დარწმუნებული ვარ. დღეს ორი ცოცხალი შესრულება გვექნება და მზად ვართ რიგით პირველი რომ შევთავაზოთ და შემდეგ დავაგრძელოთ საუბარი. ხო და გითხარი ახლა რიგით პირველი სიმღერა რომელი იქნება? რიგით პირველი სიმღერა ჩვენ ესე უწოდებთ მას გურული, ამ ეტაპზე ესე ქვია ამ სიმღერას. რომელიც ჩვენს მიერ არის აწყობილი და ასე რომ ვთქვათ პოპული სიმღერების განშედეგება. ანუ გურიაზე ერთადათ ხო როგორც მიხვდი? კარგი. გასაგებია. ანუ თქვენებურია. და თქვენია. კარგი, მოკლედ ბენდი მუცო და გურული ჩვენს ტალღაზე.